ჩვენ ვართ ბიზნეს აკონსულტაციო კომპანია სავი კონსალტინგი და ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის ბიზნეს აგარმანათლებლო მიმართულება სავი ედუკეიშენი, სადაც ვდილობ ბიზნეს ცნობიერების და ბიზნეს პროფესიონალების ამაღლებას ჩვენი მრავალპროფილური ტრენინგი. სტარტაპს ესხი ჩვენ დაგვეხმარა ჩვენი ბიზნესის გაფართოებაში და საგარმანათლებლო მიმართულების წარმოწყებაში. სტარტაპერობა ჩემთვის ნიშნავს ადამიანებისთვის პოზიტიური ცვლილების ინიცირებას, როგორც შენ გარშემო, ასევე მსოფლიო დონეზე.